დღესაც ვივარჯიშებთ მრავალეტაპიან სინთეზებზე, რომელშიც მონაწილეობს ბენზოლის ბირთვი. მოცემული გვაქვს საწყისი და საბოლოო ნივთიერებები და უნდა ვაჩვენოთ მოცემული სინთეზის გზა. ამისთვის კი გამოვიყენებთ რეტროსინთეზ, ანუ საბოლოო პროდუქტიდან დაუბრუნდებით ჩვენს საწყის ნივთიერებას. მოდი დავაკვირდეთ ჩვენს პროდუქტს და მის ჩამნაცვლებლებს. გვაქვს ამინო ჯგუფი, რომელიც არის ორთო პარა ორიენტანტი, რადგან აქ აზოტს აქვს თავისუფალი ელექტრონების წყვილი, და ასევე გვაქვს კარბოქსილის ჯგუფი, სადაც ამ ნახშირბანს აქვს ნაწილობრივ დადებითი მუხტი, შესაბამისად ეს იქნება მეტა ორიენტანტი. ზოგადად არ ვიცით პირდაპირ ამინო ჯგუფის მიერთება ბენზოლის ბირთვთან, მაგრამ ვიცით ნიტრო ჯგუფის გარდაქმნა ამინო ჯგუფად. ამიტომ ავიღეთ ისეთ საწყის ნივთიერებას, სადაც გვაქვს ნიტრო ჯგუფი და ამ ნიტრო ჯგუფს შემდგომ რეაქციით გავრდაქმნით ამინო ჯგუფად. შესაბამისად საწყის ნივთიერება უნდა იყოს იგივე მოლეკულა, უბრალოდ NH2-ის მაგივრად უნდა კონდეს NO2 და აქ უნდა კონდეს კარბოქსილის ჯგუფი. ნიტრო ჯგუფის ამინო ჯგუფად გარდაქცევისთვის კი გვჭირდება ასეთი კატალიზატორი, რკინის მეტალი და გოგირდმჟავა, უბრალოდ მარილმჟავა. არსებობს სხვა რეაგენტებიც, რომელიც გამოყენება შეგვიძლიათ ნიტრო ჯგუფის ამინო ჯგუფად გარდაქმნისთვის, მაგრამ მოდი ამჯერად გამოვიყენოთ რკინა და მარილმჟავა. ახლა გვაქვს ორი მეტა ორიენტანტი მეტა პოზიციაში, ამიტომ შეგვიძლია ნებისმიერის დამატება. მოდი დავუმატოთ ჯერ ნიტრო ჯგუფი, რომელსაც გამოვიყენებთ კონცენტრირებულ აზოტმჟავას და კონცენტრირებულ გოგირდმჟავას. ანუ ამ რეაქციის საწყის პროდუქტში ნიტრო ჯგუფი ჩამოცილებული გვექნება და უბრალოდ გვექნება ბენზომჟავა. ანუ გვექნება ჩვენი ბენზოლის ბირთვი და კარბოქსილის ჯგუფი. ბენზომჟავის მიღების რეაქციაც განხილული გვაქვს, შეგვიძლია ნებისმიერი ალკილ ბენზოლი ავიღოთ და დავჟანგოთ იგი. ანუ უნდა ავიღოთ ბენზოლის ბირთვი, რომელთანაც დაკავშირებულია ნებისმიერი ჩამნაცვლებელი, ალკილის ჩამნაცვლებელი, და მოდი გავიმარტიოთ საქმე და უბრალოდ მეთილის ჯგუფი ჩავანაცვლოთ, ანუ ავიღოთ ტოლუოლი საწყის ნივთიერებად. ჟანგველად კი შეგვიძლია გამოვიყენოთ ან ნატრიუმის ბიქრომატი, ან კალიუმის პერმანგანატი. მოდი დავწერ ნატრიუმის ბიქრომატს. ნატრიუმორი, ქრომორი, O7. ასევე გვჭირდება წყალბადის, ანუ პროტონის წყარო და ასევე გვჭირდება სითბო. შედეგად, მეთილის ჯგუფს დავჟანგავთ და მივიღებთ კარბოქსილის ჯგუფს, ანუ ტოლუოლიდან მივიღებთ ბენზომჟავას. დაგვრჩა ერთი რეაქცია, ბენზოლიდან უნდა მივიღოთ ტოლუოლი, ანუ მეთილის ჯგუფი უნდა შეუერთოთ. ამის მარტივი რეაქცია ვიცით, კერძოდ ფრიდელ-კრაფცით ალკილირება. გვჭირდება შესაბამისად ჰალოალკანი, შეიძლება იყოს CH3 ქლორი, ანუ მეთილის ჯგუფი გვჭირდება, და ჰალოგენი ამ შემთხვევაში, მოდი გამოვიყენოთ ქლორი, და ასევე გვჭირდება კატალიზატორი, რომელიც შეიძლება იყოს ალუმინ ქლორ 3. დავასრულოთ ჩვენი სინთეზის გზა და მოდი ეხლა წაღმა შევხედოთ, ანუ დავიწყოთ ჩვენი საწყისი ნივთიერებით და დავასრულოთ პროდუქტით. პირველ რიგში ფრიდელ-კრაფცით ალკილირებით უმატებთ მეთილის ჯგუფს ჩვენს ბენზოლის ბირთვს და ვიღებთ ტოლუოლს. შემდგომ ამ ტოლუოლს ჟანგავთ, ამ შემთხვევაში ვიღებთ ნატრიუმის ბიქრომატს და ვიღებთ ბენზომჟავას. ბენზომჟავა შემდგომ გადის ნიტრირების რეაქციას, ან ნიტრაციის რეაქციას, და ვიღებთ მეტა პოზიციაში დაკავშირებულ კარბოქსილის ჯგუფს და ნიტრო ჯგუფს. და ბოლოს ნიტრო ჯგუფს აღვადგენთ რკინისა და მარილმჟავის გამოყენებით და ვიღებთ ამინო ჯგუფს მეტა პოზიციაში დაკავშირებულ კარბოქსილის ჯგუფთან. მოდი კიდევ ერთი მაგალითი განვიხილოთ. საწყის ნივთიერებად ისევ ბენზოლი გვაქვს, საბოლოო ნივთიერებად კი გვაქვს S1. ამ შემთხვევაში გვაქვს დაკავშირებული ბრომი, რომელიც არის ორთო პარა ორიენტანტი, მეტა პოზიციაში დაკავშირებულია ამ ჰალოალკანთან, რომელიც ასევე ორთოპარა ორიენტანტი იქნება. მაგრამ სანამ აგას განვიხილავთ, ვიცით, რომ ეს პოზიცია არის ბენზილური პოზიცია და ვიცით ბენზილური პოზიციის ჰალოგენირების საკმაოდ მარტივი რეაქცია. კერძოდ, რადიკალური მექანიზმით ჰალოგენირება. ამისთვის კი გვჭირდება ასეთი საწყისი ნივთიერება, უბრალოდ გვექნება იგივე ნივთიერება,
მაგრამ ბრომი მოწყვეტილი იქნება აქ, ანუ გვაქვს ბენზოლის ბირთვი, აქ გვექნება ეთილის ჯგუფი, აქ კი ჩვეულებრივი ბრომის ჯგუფი და რადიკალური მექანიზმით ბრომის მიერთება განხორციელდება N-ბრომოს სუქცინიმიდის დახმარებით და ასევე გვჭირდება წყარო რადიკალიზაციის, იქნება ეს პეროქსიდი ან სინათლე, რომელსაც მიუთი აღნიშნავ და ასევე გვჭირდება სითბო, რომელსაც ამ დელტათი აღნიშნავ. შედეგად, განხორციელდება ეს ჩვენი რეაქცია და ეთილის ჯგუფზე, კერძოდ აი ამ პოზიციაზე დავუმატებთ ბრომს. ახლა გვაქვს მეტაპოზიციაში ორი ორთოპარაორიენტანტი. ვიცით რომ ზოგადად ალკილის ჯგუფი არის ორთოპარაორიენტანტი და ასევე ჰალოგენებიც ორთოპარაორიენტანტები არიან. მაგრამ ისინი მეტაპოზიციაში არიან. შესაბამისად, სანამ ამ ნივთიერებას მივიღებდით, მაგამდე რომელიღაც პოზიციაზე ქონდა მეტაორიენტანტი. ვიცით რომ შეგვიძლია ალკილის ჯგუფის მიღება აცილის ჯგუფისგან კლემენსენის რეაქციით. ანუ საწყის ნივთიერებად ამ რეაქციამდე ქონდა ასეთი ნივთიერება. ქონდა ბენზოლის ბირთვი დაკავშირებული აცილის ჯგუფთან, ანუ ქონდა კეტონი და აქ კი ქონდა ბრომი უცვლელად. ვიცით რომ კლემენსენის რეაქციის დროს ეს ჟანგბადი წყდება და მის მაგივრად წყალბადები იკავებენ ადგილს. ამისთვის კი ვიყენებთ თუთიის ამალგამს ვერცხლის წყალთან და ასევე მარილმჟავას. გვაქვს ახლა მეტაპოზიციაში ერთმანეთთან ორთოპარაორიენტანტი და მეტაორიენტანტი. შესაბამისად, ჯერ ქონდა მეტაორიენტანტი დაკავშირებული ბენზოლის ბირთვთან და შემდეგ დაუმატეს ბრომი. ანუ ამის წინა რეაქცია იქნება ბრომირება ამ ნაერთის. შესაბამისად, მას ასეთი სტრუქტურა იქნება. გვაქვს ბენზოლის ბირთვი დაკავშირებული აცილის ჯგუფთან. ბრომირების რეაქცია კი, რა თქმა უნდა, ელექტროფილური არომატული ჩანაცვლების რეაქციით შეგვიძლია, ამიტომ შეგვიძლია გამოვიყენოთ ბრომ 2 და კატალიზატორი, მაგალითად, ფერუმ ბრომ 3. დაგვრჩა საბოლოო რეაქცია, რომელიც არის ფრიდელკრაფსით აცილირების რეაქცია, ანუ გვჭირდება ორ ნახშირბადიანი აცილის ჯგუფი და ასევე კატალიზატორი. შესაბამისად, გვექნება ასეთი აცილქლორიდი და გვექნება კატალიზატორი, მაგალითად ალუმინ ქლორ 3, რის შედეგადაც განხორციელდება ეს რეაქცია. მივიღეთ ჩვენი საბოლოო ვერსია ამ სინთეზის გზის და მოდი თავიდან ბოლომდე მივყვეთ ახლა. პირველ რიგში გვაქვს ბენზოლის ბირთვი, ბენზოლს ფრიდელკრაფსის აცილირებით უმატებთ აცილის ჯგუფს და ვიღებთ ასეთ ნაერთს, შემდგომ ვამატებთ ბრომს, ფერუმ ბრომ 3-თან, ანუ კატალიზატორთან ერთად და ელექტროფილური არომატული ჩანაცვლებით მეტაპოზიციაში შევერთდება ბრომი. შემდგომ კლემენსენის რეაქციით ჩვენს აცილის ჯგუფს აღვადგენთ და იგი გარდაიქმნება ეთილის ჯგუფად, გვექნება შემდგომ მეტაპოზიციაში ეთილის ჯგუფი და ბრომი და ბოლოს რადიკალური მექანიზმით ბრომირების რეაქციას ვახდენთ და ბენზილურ პოზიციაში ვამატებთ ბრომის ატომს.